მოგესალმებით. მე ჯამბულ კავთარაძე ვარ. ეს ჩემი ბლოგია. თქვენ პატიმარი გინახავთ? ისუსებს მიღმა გასაქცევად რო იწევს. აი დაახლოებით ასეთი სურათია აქ. ეს ლეღვის ხეა, რომელიც აი ამ კისოსების მიღმა გამოსვლას ცდილობს. აი ამას ქვია ბრძოლა არსებობისთვის ის იმ შენობაშია ამოსული, რაც ცდილობს გამოვიდეს მზეზე, იმიტომ რომ შიგნით ცუდ ახშულია ყველაფერი. ესე ასეთი მიტოვებული შენობები მრავლად არის საბერძნეთში, რო იცოდეთ. ჩემო ბატონო, გასაქცევად გამზადებული პატიმარი, რომელიც პრინციპში ვერ გაიქცევა, იმიტომ რომ ძირი იქ აქვს. მაგრამ მეტნაკლებად თავისუფლებას მოიპოვა. ვისაც მოგეწონებათ, დამისვით ლაიქები და გამოიწერეთ ჩემი ბლოგი Facebook-ზე. დიდი მადლობა.